დღეს მინდა აგიხსნათ თუ რატომ ვღებავ ტილოს იქამდე სანამ ხატვას დავიწყებ ყვითელი საღებავით. პირველ რიგში სანამ უშუალოდ შეღებავს დავიწყებ, მინდა გითხრათ, რომ უნდა იყოს ძალიან თხელი ტექსტურა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს საღებავები ეკუთვნის მაღაზია Luminous. სანამ შეღებვას დავიწყებთ, აუცილებელია რომ ნახატი წავშალოთ და მინიმუმამდე დავიყვანოთ მისი კონტურები. და როცა წავშლით, ვიწყებთ უკვე საღებავის დატანას. როგორც აღვნიშნე, რაც შეიძლება თხელი მასალა უნდა იყოს, რომ ჩვენი კონტურები მთლიანად არ დავფარო. ვინაიდან აკრილით ვხატავ, აუცილებელია რომ შუალედში გავჩერდეთ და ხელსაყოთიც სწრაფად გადავანაწილო და შემდეგ გადავიდეთ სხვა ნაწილზე, რადგან აკრილი ძალიან სწრაფად შრება და შეიძლება ისე გაგუშროს, რომ ვერ გადავანაწილოთ კარგად. ახლა კი ყველაზე მთავარი ნაწილი თუ რატომ გვიწევს რომ შევღებოთ ყვითლად. ვინაიდან ზოგადად ტილო არის თეთრი ფერის, ძალიან რთულია რომ ფერები მასზე აღიქვა. განსაკუთრებით ნათელი ნაწილები. ამიტომაც გვიწევს რომ შევღებოთ ყვითლად. შემდგომ ფერების დატანისას უფრო მარტივია ფერების აღქმა.